გუნდში 7 კალათბურთელია, მათგან მხოლოდ სამი არის 2 მეტრზე მეტი სიმაღლის. გუნდის მწვრთნელმა ამ 7 კალათბურთელიდან უნდა შეარჩიოს ხუთი. ისე რომ მათ შორის იყოს 2 მეტრზე მეტი სიმაღლის ზუსტად ორი კალათბურთელი, ასეთი შერჩევის სულ რამდენი ერთმანეთისგან განსხვავებული ვარიანტი არსებობსო? ესე იგი, გვყავს ჩვენ 7 კალათბურთელი, სამი არის 2 მეტრზე მაღალი, პირობითად 2 მეტრზე მაღლები იყოს A, B, C, ხო? და დანარჩენი კალათბურთელები კი იყოს 1, 2, 3, 4. აი ამ სამი კალათბურთელიდან ჩვენ უნდა შევარჩიოთ პირობის თანახმად ორი. ამიტომ სამიდან ორის ამორჩევის ვარიანტები მარტივი დასათვლელია, პირდაპირ ჩამოვწეროთ და გვაქვს სამი ვარიანტი. ხოლო ამ ოთხი ადამიანიდან უნდა შევარჩიოთ ჩვენ სამი ადამიანი და უნდა დავითვალოთ რამდენი ვარიანტია, ხო? ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩამოვწეროთ სამეულები 1 2 3 1 2 4 1 3 4 და 2 3 4, ანუ სულ ოთხი ვარიანტია. და ესე იგი ამ სამ ვარიანტთან ეს ოთხი ვარიანტი გვაქვს შემხვედრე, ამიტომ მათი ნამრავლი სამჯერ ოთხი გამოვა პასუხი 12 განსხვავებული შესაძლებლობა. შეიძლება ამ ტიპის ამოცანა კომბინატორიკის ფორმულით გაკეთებაც, ცალ-ცალკე დასათვლად, მაგრამ ამ ტიპის რიცხვებზე კომბინატორიკის ფორმულის შემოტანა ბევრად უფრო შრომატევადი და საფრთხილოა, ვიდრე პირდაპირ ჩამოწერა. ამიტომ ამ გზას გირჩევთ ხოლმე.